რომელსაც აკეთებენ. მეტი სოციალური პასუხისმგებლობა ყველა გმართელ ხალხი მთავარი თემა. თამაში ბავშვის ყველაზე ბუნებრივი და სასურველი საქმიანობაა. პროცესში მას უყალიბდება უნარჩვევები, რაც საბოლოოდ მის პიროვნულ თვისებებზე და წარმატებაზე ისახება. დღეს ჩვენ განვიხილოთ სამაგიდო თამაშებს, რომელიც ბავშვის ინტელექტს ამითარებს მნიშვნელოვან თემას, უკვე სტუმართან ერთად სულ თამაშ-თამაშით უნდა გავსაუბროთ. თამაშ-თამაშით გადავიდეთ მაშინ. ქალბატონი მარინა კაჭარავა, ფსიქოლოგია ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობისა ქალბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. აქვე მინდა აღნიშნო და უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ სწორედ ის თამაშებისთვის განკუთვნილი აი ესეთი არაჩვეულებრივი ამბები პალიტრა ელმა მოგვაწოდა, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, გამომცემლობა პალიტრა ელს. მოკლედ, საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანია, მე მგონი, ჩვენს თვალწინ წარმოდგენილი. სანამ უშუალოდ მათ დატვირთვაზე გადავიდოდეთ, საინტერესოა ზოგადად მიმოვიხილოთ, რა როლი უჭირავს თამაშს და სწორად შერჩეულ თამაშს ბავშვის განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ თამაში არის განვითარებისთვის იმდენად აუცილებელი, რომ ამის გარეშე ჩათვალეთ, რომ ბავშვი ვერ განვითარდება. ანუ ბავშვი თუ არ თამაშობს საერთოდ, იქ არის რაღაცა პრობლემაზე მიგვანიშნებს, მაგრამ თამაშს გააჩნია, იცით? ეს თამაში მთელი ცხოვრება ვთამაშობთ ჩვენ, იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგან შე არის რაღაცა წილი ბავშვის. ანუ შევთანხმდეთ, რომ ეს ბავშვის ქცევაა, მაგრამ ზრდასრულების თამაშობენ და ეს თამაში რომ არ გახდეს პათოლოგიური, აი რაღაც რამოდენიმე რეკომენდაციის სახით რამოდენიმე მინიშნება შეიძლება ვთქვა. ოღონდ პირველ რიგში მინდა კოგნიტური უნარების განვითარებისთვის, ანუ ადამიანმა რომ ადამიანი რომ განვითარდეს, მას უნდა ქონდეს განვითარებული აღქმა, მეხსიერება და აზროვნება, ხო? აღქმა, აღიქვას და აღიქვას ჩვენ თვალით, ყურით, ყნოსვით, გემოვნებით და შეხებით. ეს შეხება არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე მოტორიკის განვითარებისთვის. მეხსიერება არის როგორც კონსერვაცია, რაც აღვიქვით, რაც დავინახეთ, რაც გავიგონეთ, რაც შევიგრძენით, ის დავიმახსოვრეთ და სხვა დროს იმას ვცნობთ მერე უკვე. ხოლო აზროვნება უკვე პროცესია, რომელიც პრაქტიკულად ამის ანალიზს აკეთებს, სინთეზს აკეთებს, ლოგიკურ დასკვნას აკეთებს და ძალიან სწრაფად და კარგად ვითარდება ეს ბავშვი და ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში მიწასთან, წყალთან, ცომთან ურთიერთობა. აი, რაც შეიძლება მეტად ითამაშოს მიწაში, რომ ქონდეს შეხება, იმიტომ რომ დაბოლოებები სავსეა მიკროელემენტებით, რომელიც არის მიწაში, წყალში, წუწაობა არაჩვეულებრივი ქცევა. მით უფრო ზაფხულის პერიოდში კიდევ სასურველია, რა თქმა უნდა. და ის აქტივობები, რომელიც წვრილ მოტორიკას ამითერებს, თუმცა კონკრეტულად სამაგიდო თამაშებს მინდა შევეხო, ესეთი თამაშები, როგორც არის ლოტო. ალბათ გუნდურობის იმასთან ერთად, რომ თან ეთამაშები მოწინააღმდეგეს, შენ სტრატეგიულად სხვადასხვა თამაშების შემთხვევაში სხვადასხვა სტრატეგიასაც სახავ. როგორ ყალიბდება ეს ყველაფერი ბავშვებიდან? სამაგიდო თამაშები სასურველია უფრო 5-6 წლიდან, იმიტომ რომ მართალია 3 წლიდან იწყებს სოციალიზაციას და ბავშვებთან თამაშს, უკვე აუცილებელი არის ურთიერთობა ადამიანისთვის. აი თუ ბავშვი მარტო თამაშობს, ეს არის ერთ-ერთი ის მინიშნება, რაც შეიძლება შემდგომში გადავიდეს რაღაც პათოლოგიურ თამაშში. სამაგიდო თამაშები ფერის აღქმას, ფორმის აღქმას, რაოდენობის აღქმას, ანუ მაგალითად 5 ფანქარი გასრილად დაწყობილი ბევრი ეჩვენება, ვიდრე ერთად დაწყობილი ბავშვი, იმიტომ რომ არ შეუძლია ჯერ რაოდენობის აღქმა. ძალიან მნიშვნელოვანია იქ კომუნიკაცია სხვა ბავშვებთან და მინიმუმ 2 მაინც უნდა იყოს თამაშის დროს, ხო, როდესაც და უმნიშვნელოვანესია მშობელი თუა ჩართული, იმიტომ რომ სულ შიმშილი აქვს ბავშვობლის, სულ ენატრება მშობელთან ურთიერთობა და განსაკუთრებით მშობელთან თამაში, იმიტომ რომ მშობელი როგორი ინსტანცია, დამსადამჟელო, რაღაცა სულ ჭკუას არიგებს, ეს არ გააკეთო, ის გააკეთე და აი როდესაც თამაშობს ბავშვთან, მაშინ ბავშვი არის უბედნიერესი, იმიტომ რომ მეც საკუთარი გამოცდილებით ვიცი, რომ როცა თითქოს აგებ, სადღა გამხელილი შევსდე, შეიძლება დამიწვიე კიდევ ბავშვისთვის და როდესაც აგებინებ, ხო? კი, ვაგებინებ და ყოველთვის პროტესტის ის, რომ არა დედა,
ნუ აწყობ მე მინდა რომ მართლა გავიმარჯო და მე მინდა რომ რეალურად შემეჯიბრო. მაგრამ ესეც ალბათ ინდივიდუალურია, ხო? განსაკუთრებულად ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება ყველანაირი ხასიათის ბავშვს. იცით რა, თუ მივაჩვევთ მაგას, რომ ის ისე მოიგებს, რომ არ იქნება ამის ღირსი, მე სხვისგანაც ამას მოითხოვს და ეს სტრატეგია მას ცხოვრებაში არ გამოადგება. ეხა კაცმა თქვა შეიძლება გამოადგეს, არ ვიცი, ვინას იყენებს, მაგრამ როგორც წესი იცით, აი მე აქვთ ხოლმე მოთხოვნა ის, რომ აი არის ყველაზე ლამაზი, ყველაზე ჭკვიანი, ყველაფერს იგებს და ეს უნდა იყოს მხოლოდ ესა პედესტალზე იდგეს და ყველა ტაშს უკრავდეს. ცხოვრება ეგეთი არ არის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ფაზლის აწყობა ზოგადად, იმიტომ რომ ეს სივრცული აზროვნებისთვის, რომელიც უმნიშვნელოვანესია ადამიანისთვის, ერთმანეთთან კავშირების მოძებნა, რაღაცა წარწერის გაკეთება, რაღაც სახლის აშენება ამ კუბიკებით, კუბებით, რაღაცა შენობების გაკეთება. თუ რაღაცა კომპიუტერული თამაშების ეპოქაში ვართ და თითქოს ვირტუალურ მოწინააღმდეგეს მუდმივად ეჯიბრება და ცალკე სტრატეგია ამის გახსნა. ეს ცალკე თამაშის ნაწილი. ხო, იგივე თქვა და ის გავსი თამაში, რომელიც არის ეს განძის კუნძული თუ ნებისმიერი ეგ ლოტო, ნებისმიერი რამ, აი ვთქვათ, რაც შეიძლება ზღაპართან იყოს დაკავშირებული სიუჟეტი უნდა გამოვიდეს, ეს ძალიან ანვითარებს ბავშვს და თან თვითონაც არის ჩართული. ძალიან დიდი განსხვავებაა თქვენ რო თქვით, ხა ტელევიზორთან და მიზმოდეს კომპიუტერის პლანშეტზე რომ არის, იქ რო თამაშობს, იქ თვითონ მონაწილეობას არ იღებს. მე მინდა გითხრათ ერთი ცოტა კურიოზული, ერთ-ერთ შემახლებელს დაემართა 3 წლის ბავშვმა, როდესაც დედა შენიშნა სასწრაფოდ და ხელით ესე აკეთებდა რომ გაჩუმდიო, ყობა უნდოდა რომ დაეპატარავებინა ეს ფიგურა. იმდენად ახქმა დიფუზურია ამას აქში და იმდენად რეალობასა და არარეალობას შორის საზღვრები წაშლილია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეალობაში, აი მიწაზე დამდგარ მდგომარეობაში ადამიანმა ითამაშოს. კუნძულზე გადავინაცვლეთ ჩვენ, ზურა არ ვიცი თამაშის წესები, მაგრამ არ ვიცი, ეს თამაშის წესებს აქვს საკმაოდ ვრცელი ინსტრუქცია, რომლის საკითხასაც მე მოთამაშეებმა გემიდან განძის კუნძულამდე უნდა მიაღწიონ. ჩვენ გავაგოროთ კამათელი და ახსენოთ ესე იგი საბავშვო კროსვორდები, თავსატეხები და ასე შემდეგ ჟურნალებიც გვაქვს აქ, სადაც არ ბატონო, ეს კროსვორდიც ასევე ძალიან კარგად ნახეთ, დაკონსერვებულ ინფორმაციაში ჩადიხარ, იმიტომ რაც არის და გარდა მაგისა, გამორიცხვის მეთოდით შეიძლება კიდე რაღაცას მიხვდე. იმიტომ რომ კროსვორდის შემთხვევაში შეიძლება არ იცოდე, მაგრამ ასოებით, იქ როგორც დაალაგდება, ან რაღაცა მინიშნებით მიხვდე და სწორი პასუხი გასცე. მიხვდე იმას, რომ წინა არასწორი პასუხის შემთხვევაში ხშირად დამავნეველია და შესაძლოა. რა თქმა უნდა, თუ კი შეცდომას უშვებ, მე ივნები, მაგრამ ეს კროსვორდიც ძალიან ანვითარებს ადამიანს, ბავშვს განსაკუთრებით და უამრავი საბავშვო კროსვორდია, რომელიც ასევე ძალიან სახალისოა ბავშვისთვის, ეს ეს კროსვორდები და მსგავსი ინტელექტუალური თამაშები, რომელი ასაკიდან არის უკვე მისაღები? საერთოდ ბავშვს კბილი რომ მოეცვლება, ხო? აი და კბილის მოცვლა პირდაპირ კავშირშია მის ინტელექტუალურ და პასუხისმგებლო ქცევის განვითარებასთან. ანუ ბავშვი არის პასუხისმგებელი რაღაც ქცევაზე ყველა ასაკში და ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ ის ქცევა იმ ასაკში მან მოახერხოს. ეს ტუალეტის მოწესრიგებიდან დაწყებული, დამთავრებული თავის ნივთების დაალაგებაზე და ასე შემდეგ და აი კბილების მოცვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი. ხოთვის ამ დროს მიდიან უკვე სკოლაში, პირველ კლასში ბავშვები იცვლიან კბილებს და ისეთი თამაში, რომელიც საჭიროებს დაძაბვას, ან რაღაც ვთქვათ, აზროვნების მოძიებას, რაღაც ინფორმაციის, რა თქმა უნდა 5-6 წელი. ძალიან დიდი მადლობა თქვენს საინტერესო რჩევებისთვის და ინფორმაციისთვის. ზურა, გაერთე თამაში, ჩვენ ძალიან სერიოზული თემა უნდა წარმოადგინოთ. ილია რამაზი და